ეს არის გილის არხი რადიო იმედზე. ისაა ჭიტანავასთან ერთად. დილის აქტუალური თემა დღევანდელი საათი 11:20 გახსოთ რადიო მედის დილი სარხის ფორმატში ჩვენ ახლა მორიგ სტუმარს მასპინძლობთ ბატონი ვახტანგ ჭარაია გრიგოლ რობაკიძის სახელობის უნივერსიტეტის ბიზნესისა და მარკტის სკოლის დეკანი პროფესორი ეკონომიკის დოქტორია ჩვენი სტუმარი დიდი მადლობა მობრძანებისთვის მოესალმებით და ჩვენ თქვენთან ერთად ვისწავლებთ გამოეხმოთ ეკონომიკაში მიმდინარე ლოკალურ პროცესებს და ვისაუბროთ იმ გლობალურ პერსპექტივაზე რასაც ფაქტია რომ ის მანიშნებელ ძალიან სერიოზულ იმპულსებსაც იძლევა ეს მაღალი დონის შეხვედრები, რომელიც მიმდინარეობს და ის პროცესები, რასაც სამწუხაროდ ადგილი აქვს დღეისთვის უკრაინის ტერიტორიაზე. მოკლედ პირველ რიგში ინფლაცია, რომელიც ბოლო თვეების განმავლობაში ჩვენ მიჩვეულები ვიყავით ა ინფლაციურ ზრდას და მართალია 0.5-ით დაწლიური ოდნავ მეტი შემცირდა, მაგრამ ეს 0.5 ამ შემთხვევაში მე მგონი ალბათ ბევრ რამზე მეტყველებს. პირველი კითხვა, როგორც ამ თემაზეც საუბრობ, ეს ლოგიკა მიჩდება მე როგორც არაეკონომის. რასნიშნავს ეს რომ ჩვენ პიკს მივაღწევ და შეიძლება დაღმასვლის პროცესი იყოს? და ნაკლები იყო შანსი რომ მოიймаტოს. დიახ, კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის. ალბათობა იმისა რომ ინფლაცია მომდევნო პერიოდში შემცირდეს, ნამდვილად არსებობს, ასე რომ ამისი წინაピრობაა ის რომ кардаნტეხ მომენტში იწખებს ინფლაცია კლებას. თუმცა აქ მაყურებლის მსმენელისთვის ამ შემთხვევაში აუცილებლად, კი მაყურებლისთვის რა თქმა უნდა, აუცილებლად განვმარტოთ რომ ინფლაციის მაჩვენებლის კლება აა ძინათვის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, ძინათვესთან ან ძინათვის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით აა ყოველთვის არნიშნავს იმას, რომ ფასები იწખებს კლებას. ეს არის ზრდის ტემპის აა კლება. აი პირობითად ლარი და 10 ლარი რო ღირდა რაღაცა საქონელი და გაძვირდა ლარი და 10-ამდე. აა ეს არის 10 პროცენტიანი ზრდა. აა შემდგომ პერიოდში შეიძლება მოხდეს აა მაგალითად თქვათ 5 ტეთრიანი ზრდა. ან გასი გაიზარდა ლარიდან 15-მდე, თუმცა სტატისტიკურად გვექნება მხოლოდ 5%-იანი ზრდა. აა ან ეს ნიუანსი მსმენელისთვის და მაყურებისთვის მნიშვნელოვანია რომ იცოდენ რომ ესე ვთქვა ის არ გაუჩნდეთ აი წინააღმდეგობა არ გაუჩნდეთ რომ თუ იქ დაიკლო მე რატო ვერ ზნობა მას ხო მაგრამ ეს არის წინაპირობა სწორედ აი ეს მომენტი არის წინაპირობა ანუ ფასები ზრდის ტემპის შენელება არის წინაპირობა იმისა რომ ფასებმა შეიძლება დაიწყონ და სტაბილურება და გარკვეული პერიოდის შემდგომ კლებაც კი თუმცა კლება ეხლა ცოტა რთული საკითხია გამომდინარე გლობალური მოვლენებიდან იგივე პანდემიის jasanta kavširabili procesebijera ra adamtavrubuli rusat ukrainis omis zaleian gvitews da uamravau produktze mishnolvan zegavlena sahtens pasis kutkhit igive daushat mitsedebis jadjuebshi aris uamravi problema da gazrdilia gadazidvis khirebuleba rogorc aseti mishnolvnad da es qualaperi ratkmaunda tznekhs khmnis sabolo sakonelzo rogorc rat momkharbeli qidulobs plus amasemateba garkouli adgilobrivi sirtuleebits rogorc ari magaltaut avtob importiorebi khshira da armizdvene negre საერთაშორისო ბაზარზე ფასების კლებას, ნავთობის და რაღაცა დროს ჭირდებათ, რომ ასახონ ეს ფასების კლება და მსგავსი ნიუანსები, თუმცა მთლიანობაში მაინც ის არის შეჯამების სახით, რომ ვთქვათ, მიუხედავად ამ გლობალური მოვლენისა, რომელიც ინფლაცია დღესამდე და არის, ჩანს გამოჩნდა პირველი ნიშნები იმისა, რომ შეიძლება ინფლაციამ დაიწყოს კლება. გსგპია. эм, შემდეგი კითხვა, ჩემ მაინტერესებს ძალიან. ჩვენ გვაქვს გლობალური ინფლაცია, კოვიდის მერე ალბათ იყო იზირითადი იმპულსი, რომელმაც მერე ეს განვითარება პოვა, და ჩვენთანაც გაგვწელდა ეს და გვაქვს ასეთი უცნაურობა, ლარის კურსი მყარდებოდა, ინფლაცია მიდიოდა წინ და машин, роდესაც валюტის девальвацииасთან იყო ხოლმე შეხებაში და ჩვენ ასეთი Ахმადოვა გქონდა მუდმივა და ახლა რაღაც უცნაური სურათი დადგა. ამ რამდენად მოქმედებს მხოლოდ ვალუტის გამყარება ამაზე და გამიზგარდა რა გარემო ფაქტორები შეიძლება უწყობდეს ხელს რომ თუნდაც ეს პერიოდი რაღაც ჭირე შემცირება ინფლაციისა. ააoret garqi საკითხი წამოწიეთ და სმენელიсызა მაყურებლსთვის მინდა რომ განვმარტო რომ მარტო გაცვლითი კურსის ეფექტი სახელوزه ფას წესით არც უნდა აძვირდდეს და არც უნდა აიაფებდეს და მაგალთად რატომ აი ჩვენ წინ დევს აგერ ა ბაკურიანის წყლის შეება სარეკლამო სარეკლამო სიტყვაა ჩვენ ეს არის ინგლისური ანუ წყლის ბოთლია სათქვა და ეს წყლის ბოთლი ერთი შეხედვით ქართული წარმოების არის ანუ ქართული წყალია ხო მასში შიგნით და შეიძლება სხვა ელემენტებიც იყოს ქართული მასში მაგრამ ეხლა რა ხდება რა იყורה და უშოთ ეს რომ იყოს იმპორტირებული მოდით ეს რომ იყოს იმპორტირებული წყალი ასე წარმოვადგინოთ და დაავშოთ ჩვენ ამას ყიდულობთ დაავშოთ 1 დოლარად ა შემოგვკონდა საქართველოში და იყო გასაკიდი ფასი 1 დოლარი, რაც იყო პირვითა თქვა 3 ლარი. დღეს ლარი გამყარდა და დაახლოებით 2.80-ია. შესაბამისად ერთი შეხედვით ფასი უნდა შეემცრებულიყო 2.80-მდე, ხო? რა ხან ლარი გამყარდა, მაგა. შემც შემსყიდველისთვის და მე რე გამყიდველისთვის, მაგრამ ეხა უყურეთ ეს ეს მარტივად არ არის, საქმე და რატომ არ არის. პირობითა და ეს ერთი ბოთლი წყალი თვითღირებულება რო იყო პირობითა თქვა 50 ცენტი, საიდანაც შემოგვკონდა. უკვე გახდა 60 ცენტი. ა მარგალთა ტრანსპორტირება რო ჩდებოდა, პიროვთა თქვა 3 სმ ერთი ბოთლის გახდა 6 სმ. სიტყვაზე ამ გამრიცხებს, ხო? ა მას შემდგომ პიროვით საქართველოსში რო შემოვა ეს აკონელი და ა დავშათის კომპანია რომელიც ა ამ ბოთლს დისტრიბუციას უკეთებდა ამ ბოთლს წყავს, პიროვთა თანამშრომლებზე მოუწია ხელფასების გაზრდა. სხვა და სხვა პროპორციით ახა, ხო? სხვა და სხვანაირად და ადგილება და ტრანსპორტირება და შენახვა gaujvirda მასაც gaujvirda რომელიც ეს უნდა დაარიგოს. კი ბატონო ხო ანუ იმდენი პროცესია შუაში იმდენი მდგენელია რომ ის ახლა ჩვენ რეალობაში 1 დოლარი 3 ლარი რო იყო და ახლა 2.80 რომ გახდა აა და 20 თეთრი წესით უნდა შემცირებულიყო. სინამდვილეში ტრანსპორტირებით, ვითღირებულებით, შენახვით, გადასახადებით თუ სხვადასხვა გზებით იმდენად არის გაძვირებული, რომ 20 თეთრს წამს მარტივად რო ვთქვა და მიუხედავად იმサრო ლარი შეიძლება გამყარდა, ეს 1 დოლარიანი ძღალი შეიძლება უკვე 3 ლარი და 10 თეთრი გახდეს მიუხედავად იმサრო კურსი 2.80-ია. ანუ ესეთი კომპლექსურია ესე ვთქვათ ეკონომიკა და არ შეიძლება მის ერთ პარამეტრამდე დაყვანა და ერთი პარამეტრით მე რე ახსნარ რა აი ლარი გამყარდა და რატო არ რატო არ იაფდება პროდუქტი ისევე როგორც მეორე მხრივ ბიზნესmenები იყენებენ ხშირად, რო აი ლარი გაუფასურდა და სხვაგზა არ მაქვს, რომ არ გავზარდო და ამ დროს შეიძლება ისიც შეხდებოდეს, რომ პარალელურად სხვა ეს ჯაჭვის პროცესებიც ძვირდებოდეს, მაგრამ შეიძლება იაფდებოდეს კიდევაც. რაღაც მომენტში შეიძლება, რომ დაუშვათ, ვიღაცა თვითაღირებულება შეაკლებს, რაღაც მომენტში ტრანსპორტირება უფრო კი იაფდება, რაღაც მომენტში სხვა ხარჯები კი მცირდება და ასე შემდეგ და აი სამწუხაროდ ისე ხდება, რომ მომხმარებლის ხრიდან ცალსახად ლარის გამყარება ყოველთვის მიჭირნეულია, რომ აბა ფასები რატო არიკლებს და გაუფასურება ბიზნესმენების ხრიდან ახლა უეჯველი უნდა გავზარდო. არა და არ არის ეს მემგონი მომხმარებლების ბრალი არ არის, ალბათ ბიზნესის წარმომადგენლების თქოს ამას ხო ან ვერ ხსნის, ან მეორე მომენტია. მე მგონი ეჭვი მაქვს, ეს მხოლოდ მომხმარებლის ახმადობა არ არის, რომ ოდესაც რა თქმა უნდა კომპონენტების შევიღრებულება, თუნდაც მოწოდების გაიარტა და ჯაჭვი შეიძლება შემოსვლა შედარებით შეუმცირდა შემოსლის ფასი ის მაინც იმ ფასად გაყიდის და ანუ ფასის შემცირებას ბევრად უფრო გვიან ასახავს და შეამცირებს აბულო ოპერატორის ფას ვიდრე ფასის გაზრდას აკ როგორც კი მოუმატებს ის ავტომატურად უმატებს ამიტომ ეს განსთან მომხარებელში კი არა მე მომხარებელს არაფერს არ ვაბრალებ უბრალოდ იმდა რომ განუმარტო მომხარებლისთვის რომ ირიქით ზოგადად მე მის ის რო ბიზნესი სათავისო ცდილობს ყველა ფერს მაგრამ ჩვენ ახლა უყუროთ ამ საერთო ჭრილში კი ჩვენ უფრო გლობალურად უნდა შეხედოთ და ამ საეგრს თუ საერთოდ დავამატებდი აქ რომ მიუხვდავდი მის არო ინფლაცია მართლამნიშვნელოვანი პრობლემაა იმის გათვალისწინებით რომ მოსახლეობის შემოსავლების უديدესი ნაკლი სწორედ სურსაძე მაგალითად მედიკამენტებ ზე დამატებით კომუნალური ხარჯებ ზე და ისეთ ისეთ კომპონენტებ ზე მიდის ძირითადი ხარჯი მოსახლეობის შემოსავლების რომელიც ყველაზე ծ Strafada არის ფასებში მზარდი მაგალითად სურსათი ერთ-ერთი ყველაზე Strafada მზარდი იყო პირობითი პანდემიის განმავლობაში და დღესაც ფასების კუთხით ძილითადი სამომხმარებლო პროდუქტები რომელიც არის კი ბატონო და აი ჩვენ შესაძაც ვამბობთ რომ 10% ინფლაცია პროდუქტად ვამბობთ 10%-ს შეიძლება მოსახლეობის ძალკეური კატეგორიისთვის მაგალითად დეინფლაცია იყოს 20%-ით და რაღაცა სხვა კატეგორიისთვის მიპირებდა დიაახლისებისთვის, რომელიც ყოველდღურად ბაზარში დადიან, რაღაცა მედიკამენტებს ყიდულობენ თواس შემდეგ, ხო? აიყოს ინფლაცია უფრო მედი, მაგალითად სტუდენტებისთვის უფრო ნაკლები, იმიტომ რომ სტუდენტების საຈროებები და მოთხოვნილებები რაზეც ისინი ფულს ხარჯავენ, ცოტა სხვა არის, უფრო ნაკლებად ექვემდებარებიან ისინი როგორც ეს ინფლაციას, მაშეროდესაც აი საოჯახო მეურნეობა ესე რა თქვა, ოჯახი როგორც ასეთი უფრო უფრო მეტად ექვემდებარება ინფლაციურ პროცესს. ეს სამფეხარო კვეთრად ერთ წელი ეთყობა საუჯობრებით ეს ეს არის დაბალ შემოსავლიანი ქვეყნებისთვის როგორც სამფეხაროდ ჩვენ ვარ დამახასიათებელი რომ დამკვეთრად იკზნობა. დამკვეთრად იკზნობა კი. გასაგებია. ა მე მოდით ახლა მოდით ახლა ჩვენი ჩვენი ხედვისა და შეფასების არეალი გავზარდოთ და გამოვეხმოው როთ იმ შესაძლებლობას რომლის კონტურები სულ უფრო ხშირი ხდება. ა ფაქტია რომ геоპოლიტიკური ფორმაცია ხდება და ამ ფორმაციაში თუნდაც აზიის ის სახელმწიფოები რომლებიც ახამდე ხოლოდ რუსეთის გავლით აღიქმებოდა სამადოებად დღეს უკვე ისინი თვითონვე ეძებენ გზებს და საშუალებებს რომ მიეაძონ თავისი პროდუქცია შემსყიდველ კონტინენტს და ევროპაში გაიტანონ, დასავლეთში გაიტანონ, ეს ყოველს ინტერესია იმისა რომ ვისაც გააჩნია და უნდა გაყიდო და იმისა ვისაც უნდა ყიდვა და შეირდება მეტი იყოს არჩევანი ხო აი ამ თვალსაზრისით ჩვენი შესაძლებლობები ფაქტია რომ უხილული გახდა სოფლიოსთვის რა პერსპექტივებს ხედავთ და რა შესაძლებლობას ხედავთ ეკონომიკური თვალსაზრისით, ერთია геоპოლიტიკური და უსაფრთხოების მომენტი, შეიძლება ჩვენ ისეთი ენერგომატერიალი გავატაროთ, საიდანაც ეკონომიკური თვალსაზრისით მინიმალური მოგება ვნახოთ, მაგრამ ამას უსაფრთხოების თვალსაზრისით კონდეს უნიშნულოვანი სიღრებულება აი ეკონომიკურ ჭრილში ამ ყელაფრიც განრო მეტისარგებლიანობა მივიღოთ რაც საბოლოო ჯამში იმ ფასებზეც იმოქმედებს და ფასებზე თუ არა იმ შემოსავლის გაზრდაზე პირობითად რომლითაც ფასების ასეთი მკვეთრი მატება შეدارები ძრბილად რომ თქვა აღქმადი იქნება უფრო პквиνεულად მოკლედ ბიზნესის კუთხით აი ამ გლობალური შესაძლებლობების რა პერსპექტივებს შედართ კელმათან ერთის შეხედვით ძალიან პრიმიტიულად რო შევხედოთ რუსეთ-უკრაინის დაპირისპირებას საქართველოს პოტენციალი კიდევ უფრო მკვეთრი გახადა და შეიძლება ითქვას რომ გარკვეული უზარმაზარ პრობლემებთან ერთად რომელიც იგივე დავშოთო თითეული ჩვენგანი რო გზნობს ფასები ზრდა მაგალითად როგორც ასეთი პოლიტიკური წნეხი თუ ასე შემდეგ ის უზარმაზარი რისკები და როგორც გითხრათ განმოწვევები რომელიც საქართველოს დაატყდა თავს ამასთან ერთად ეკონომიკურ კონტექსტში სატრანზიტო პოტენციალის კუთხით გამოიკვეთა საქართველოს შესაძლებლობები უფრო აქტიურად თუმცა აქ საკითხში არ დავსვამდი რომ ომის დამსახურება რომ საქართველოს მეჩემოს აღიგებს საქართველოს ქონდა ბიზნეს გარემო საქართველოს ქონდა კარგი ინფრასტრუქტურა საქართველოს ქონდა იმიჯი და რეპუტაცია ქონდა შესაძლებლობა აქამდეც რო ეს პირთები გაეტარებინა უბრალოდ საუბარია რომ ამ ეტაპზე როდესაც რუსული кориდორი ფაქტობრივად ჩაიკეტა უმრავლესი ტირტებისთვის აზიასა და ევროპას შორის და კავშირების კუთხით საქართველოს გამოჩნდა ისედაც იყო როგორც ალტერნატივა მაგრამ როგორი კეთრი გახდა მისი საჯარო უფრო კეთრი გახდა და გამოჩნდა მისი საჯაროება და უფრო მეტად დაიტვირთა აი ეს არის რეალობა. ა მე ვარაუდობ რომ მის დასრულების შემდგომაც კი ეს ჩვენი кориდორი კიდევ უფრო მ კაფეო გამოკვეც თავის როლს და მნიშვნელობას და მიუხედავად იმისა რომ ადრე თუ გვიან რუსეთის кориდორი ისევ აღდგება ხო ნუ ბუნებრივი პროცესი იქნება ადრე თუ გვიან. სახელმწიფო სახელმწიფო არ შეცდება. ა მოთხოვნილება დარწმუნებული ვარ რომ ისევ დარჩება და შეიძლება კიდევ უფრო მეტადაც გაიზარდოს გამომმინარე მრავალი ფაქტორიდან. ა და ამას ყველაფერს სჭირდება გამოყენება ძალიან ხშირად არის რომ უამრავი შესაძლებლობა ჩვენს ირგვლივ დაფრინავს მაგრამ ვერ ვიჭერთ და ვერ ვარეალიზებთ და ეს ერთ-ერთი ისეთი შესაძლებლობაა რომლის განხორციელებისunary ნამდვილად გვაქვს და ამას როგორ შეიძლება აი, გეთავშად კინიგზის პოტენციალის გაფართოება, ანაკლი სპორტის მხარდაჭერა, სხვა ინფრასტრუქტურა. არსებულების განვითარება, რა თქმა უნდა, და ამ ყველაფრის ისე შეკრა, რომ თარტო საქართველოს ამას ყველაფერს ვერ აკეთებს იმ коридорში, სადაც საქართველოსთან ერთად მიგალთა აზერბაიჯანია, აზიური ქვეყნებია, მეორე მხარეს ევროპის ქვეყნებია, აი ამ თელი коридори, სადაც დაახლოებით 10-მდე ქვეყანა მოიაზრება, ერთიანი რაღაცა პლატფორმის შექმნა, სადაც აი რუსეთის супиратесობა ნაკლებად იქნება შემდგომ უკვე წარმოქმნედილი და ნუ რეალური. აი რა გაკივით რომ რუსეთი დღეს არის იყო ყოველ შემთხვევაში ალტერნატივა, იმიტომ რომ აზიიდან რო დაიຕვირთებოდა, მაგალითად ჩინეთიდან ერთი ისული ჩადიოდა ერთი ისული ჩადიოდა კი ბატონო ევროპაში, მაგრამ აი ხა სამხრეთ ისაი შუადერეファンში სადაც ჩვენ ვართ. აქ უკვე 10-მდე სხვადასხვა ქვეყანაა, სხვადასხვა კანონდებლობი, სხვადასხვა გარემო კლიმატური თუ ბუნებრივი პირობებით და ასე შემდეგ თავისი ბიზნესის უისკვეთით, შავი ზღვის კვეთით, ანთურკეთის გავლით, ხმელეთის გვა ხმელეთით. კი, ხო, ანუ მთელი რიგი სრულიებია, მაგრამ როდესაც ბიზნესი ხედავს საჭიროებას და ხედავს, რომ ის მეორე გზა, რომელიც იყო ფაქტობრივად დღეს არ არის გამოყენებადი, აა ვფიქრობ, ესა თუ არ არის, ამ გზას გამოიყენებს აუცილებლად და უფრო და უფრო მეტად იყენებს ყოველდღიურად ფაქტობრივად, როგორც აზიელი, ასევე ევროპელი ბიზნესმენები ამ ჩვენს შუადერეფანს. უბრალოდ საჩვენოა, რომ საქართველოსთან ერთად ეს პროგრესი განიცადონ სხვა ქვეყნებთან, იმათასგან არვითარონ. პირველთა ჩვენ შეიძლება 100 მილიონიანი პორტი ავაშენოთ რკინიგზაცავე ოღონდ ახალი ამბები და პირველთა სადღაც შუა გზაზე ვიღაცას არ შეეძლოს ამ ხელა ტირთვის მოწოდება შენთვის. ამ მოგვივაროთ, ბევრი მოგიტარონ და შენ ვერ გაატარებ ხო, ან პირيكيთ გიბატონო. ხო, ასე რომ აი ამ კუཁვით თანხwebdriver-ის თვალსაჩრსი ძალიან ბევრია სამუშაო, რომ ქueqnebis შესაძლებლობები იყოს ერთი მოწოდების შემაგლაზები და ამას უკვე მარტო საქართველოს ხელისუფლება კი არა ისეთი ორგანიზაციები როგორიც არის აზიის განვითარების ბანკი და უშუათა ოფლიო ბანკი და მსგავსები ისინი აკოორდინირებენ რომ გლობალური აი ეს მოწოდების ჯაჭვი და გლობალური გადაადგილება და სატრანზიტო პოტენციალი გამოთანაბდეს ისე რომ ყველა ქვეყანას მეტნაკლებად ერთნაირი შესაძლებლობები კონდეს ანუ მაღალ შესაძლებლობებზია საუბარი რომ ერთმანეთი გააძლიერონ და არ შეაბრკოლონ არ დააბრკოლონ ერთ ანეთი ტრანზიტის პროცესში. თუ ასე გაგრძელდება, როგორც ახლა ჩვენ საუბრობ და ამ ის მეტი უნდა დავიტოვოთ ბიზნეს აქსის განსაკუთრებული იუნარი, შესაძლოა აიძულებს პოლიტიკურ ჯგუფებს სხვა სხვა ტიპის მათვის უსაფრთხოების თუ ასე შემდეგ ასპექტების მიუხედავად გამოიძულოს გამონახონ საერთო ენა. და დიალოგის რეჟიმში ერთი გზა ნახონ ვიდრე კონფრონტაციის რეჟიმში იყოს რაც ყველაფერს ართულებს ხოლმე. დიახ, თქვენ სწორად აღნიშნეთ რუსეთის მიმზიდველობა ერთ-ერთი ალბათი ის იყო რო რკინიგზაზე და ალაგებდნენ ამწეს და რკინის გზით ეს მიდიოდა და შემდობ ნუ კაი ევროპული სტანდარტის რკინიგზას და რო მევიდო და იქ გადაალაგებდნენ ბოლობოლო მაგრამ ერთი ქვეყანა იყო ამხელა სიwc და ერთ სტანდარტში ექცეოდა მაგრამ ის რომ ჩვენ ახლ라서ც თავურობთ საქართველოს ტრანზიტული მიმზიდველობის კიდევ უფრო წარმოჩენა ამას ჭردილავდა გასაგებია რუსეთით თავისი პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე და არ ამხოლოდ აიხლა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც თქვენ აღხსენეთ რომ холод საქართველოს ამას ვერ გაუკлауდება და საერთაშორისო ორგანიზაციების ჩარტულობა ალბათ აქ მნიშვნელოვანი არის იმიტომ რომ синхრონიზაცია კოორდინირებისთვის საერთო універсаლური ურთიერთობის კოდის შექმნა საერთაშორისო ორგანიზაციებს ძალუც მაგრამ მეორეს მხრივ ოდესაც აი სხვა მოთამაშეების სახელმწიფოები, სახელმწიფოსთან აფილირებული ან სახელმწიფო სტილობრივი მონაწილეობის შექმნილი კომპანიები, რომლებიც ამ ტრანზიტში ჩაერთვებიან. ეს უკვე უკვე წმინდა ბიზნესის სახეა, დროდესაც იცით ის ხო ჩამოлен, მათ ხო თავისი სისტემას cjirdებათ ვიღაცა ოფისი დაჭirdება, აკრო წარმომადგენლობა, გადადინების ეფექტი აქვს ეგრაც თოდული ამას. ხო, აი ეს ბიზნესის თუ ასაზრისით საკადრო მოთხოვნილებაც გამოიზრდება, ხო ლოგიკურია. ჩვენ ხშირად გვსმენია რომ ოდესაც ინფრასტრუქტურულ პროექტს აკეთებენ, რომ კადრები არ ყავს და ამიტომ გვიწევს ეს უცხოელი სპეციალისტების, განსაკუთრებით მენეჯერების ჩამოყვანა და ასე შემდეგ. მოკლედ თუ ბიზნესში და ბიზნეს კადრების ასეთი მოთხოვნილება გაიზრდება ალბათ ლოგიკურია, რასაც ჩვენ ვსაუბრობთ და ასე იქნება. ამხრივ რამგדורეობა გვაქვს. ხო, ამხრივ ერთი მხრივ საქართველო არის ახალგაზრდა, ზალის, სამუშაო ზალის და ამასთან ერთად კონკურენტუნარიანი ფასის თვალსაზრისით ზალის მიწოდების ერთ-ერთი გამორჩეული მაგალითი მსოფლიოში, მაგრამ რაოდენობრივად არის სამწუხარო ძალიან წერი ჩვენი შესაძლებლობები. აი მაგალითად რომ მაგალათი ერთ-ერთი მსოფლიოში ცნობილი კომპანია რომ შევიდა სიტუაციაზე პოლონეთში IT კომპანიიაზე მაქვს საუბარი. რამდენიმე 1000 დაახლოებით 5000 IT სპეციალისტზე იყო საუბარი, რომ ადგილზე დახვდა რომ ამ ბიზნესს ესე ვთქვა ბიზნეს რო სერიული გაჩენოდა წინა წელს მომამზადებს 5000 ადამიანი იმისთვის რომ ამ კომპანიისთვის აა მოკლედ უზრუნულყოფა ქონოდა ხო უზრუნულყოფა რო ყონოდა და ყолоდა და Google-ზეა მოკლედ საუბარი რო დავაკონკრეტოoverline და საქართველოსში იმიტომ რომ მოცულობის სპეციალისტების რაოდენობით ისიშვიათო ხო აი საქართველოსში დაუშვათ ესეთი კომპანიების მოზიდვის რესურსი ფიზიკურად არ არაგვაქვს იმიტომ რომ რა თუ 5000 სპეციალისტი Google-ისნაირი კომპანიისთვის სულ ყავს 1000 ქართული IT სპეციალისტი და რამდენიმე ეხლა ბოლო პერიოდში ჩამოვიდა დაახლოებით 2000 უცხოელი. მაგრამ ის უცხოელი რამდენხანს გაჩერდება, ეგეც არ ვიცით და ქართელების რესურსი 1000 კაცი ამ თელ ქვეყანაზე წარმოიდგინეთ ყველა საბანკო, სახელმწიფო, სამშენებლო ყველა კომპანიაში. შეიძლება გაიზარდოს, იმიტომ რომ ერთგვარი ტრენდული თემა გახდა ეს უკვე მაგრამ დრო ჭირდება ხო. მაგრამ დრო ჭირდება, ამას და ეს არ არის ისეთი რამ რომ უცხებ რაღაცა ორთვეში ისწავლოთ ამ ძლიერი იყო. რა თქმა უნდა სამთვეში შეიძლება და ექვსთვეშიც რაღაც IT კურსების გავლა, მაგრამ ის ის რომ შეიძლება გაიზარდოს და Google-ის დონის კომპანიაში მუშაობა დაიწყო 3 თვე და 6 თვიანი ტრენინგი საკმარისი ნამდვილად არ არის. აა, I'm ძალიან ცოტა სიყვანენ ასეთს, მეორე მხრივ რო შევხედოთ. აა, ამიტომ რაღაცა მიმართველებები ჩვენ რესურსი ძალიან წირი გვაქვს, აა, მაგრამ გვაქვს ამაგეროთ საკმაოდ დიდი რესურსი, აა, იმისთვის რომ ბევრი სპეციფიური დანიშნულების შედარებით საშუალო ზომის კომპანიები საქართველოსში მოვიზიდოთ. შეიძლება იყოს პიროვნება ავტომობილის შენებლობა, შეიძლება იყოს ავიაციის მიმართველობა, რა თქმა უნდა ის ძარგები რომელიც განვითარებულია მეტნაკლებად ოფლის მეურნეობა იქნება. ეს თო სამშენებლო ინდუსტრია თუ პირველთად ენერგეტიკა ბევრი მიმართულებით გვაქვს საბქიმიკრეწელობა მეტალurgia ბევრი მიმართულებით შეგვიძლია ჩვენ გარკვეული კომპეტენციები შეთავაზება სოფლიოსთვის და აა მათი მოზიდვა აი ჩვენ მაგალითად ეხა ხან დასაქმებაზე საუბარი და საუბარი ა დაახლობით ერთი კვირის წინ უნივერსიტეტში ჩავატარეთ დასაქმების ფორუმი სტუდენტებთან და ბიზნესს, სადაც დავეხმარეთ ერთმანეთის მოძიებას. ხშირად არის რომ სტუდენტი დაუშვათ რომ უნდა დასაქმება ვერ პოულობს და მისთვის სასურველ დამსაქმებელს მარტივად, იმიტომ დაუშვა ზეგიერთი დამსაქმებელი მთელი დღე ავლადებულებს რომ მუშაოზე, კი რزابალი ხელფასი აქვს, ზეგიერთ რაღაცა სხვა პირობები არ უვარგა. ჩვენ შევძელით რომ დაახლობით 30-ზე მეტი კომპანია, მათ შორის ცნობილებიც, ნაკლებად ცნობილებიც საერთაშორისოების მოგვეყვა ნა este ĉi studentebtan shegwekhvedrebina da uh uke student skonda 30 se meti archovani airdrooula. Danu qolas pirobebs etsnobo da, da bazarze ramdgomareoba zogada okay. titon stavlobda, okay. vis uketesi khelpasia uh, aks, vis grafiki aks, uketesi, vis da ushat uh, arasamushavad geyebshi aks amushava grafiki da ase shemdegide es qolapheri uh, sabolojamshi sheikra imashi rom uh, ა ბიზნეს კადრები რო ჭირდება, მოდი სააუცილებლად მსგავს ღონისძიებებს და რაც უფრო მეტი მდსასწავლებელი უნივერსიტეტი გააკეთებს მსგავს ღონისძიებებს, არწნებული ვარ, ა სამუშაო დარბაზის მოძიების 1-ე მხრივ და მე-2 მხრივ თვითონ ბიზნესის გაძლიერების კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება იქნება და ა ნუ ასე იყება როგორც მინიმუმ ეს ყველაფერი და აა თუ ჩვენ უფრო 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 ზედა დონეზე შევხედავთ მაშინ სახელმწიფო დონეზეც არის გარკვეული მომზადება გადამზადების კურსები აა თbilisiში იქნება თუ რეგიონებში სადაც სპეციფიკური ესე ვთქვათ საკითხებს ასწავლიან სხვადასხვა ადამიანებს და აა ეს მომზადება გადამზადების კურსები კიდე უფრო მეტად მათ შორის პროფესიული სასწავლებლების გაძლიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის რომ ადამიანი რო ჩამოდის აი კიდევ ერთ მაგალითს მოვიყვან თუ როგავს ზუგდითში ა პლასმასების ქარხნის გახსნა იგეგმებოდა აი Covid-მა ცოტა ხელი შეუშალა და უკანასკნელ მოაცემები არ ვიცი შეიძლება უკვე გაიხსნა კიდევ აცის ქარხანა მაგრამ ნუ Covid-მა შეაფერხა და იმისთვის რომ ეს ქარხანა გახსნილიყო დაახლოებით 300 ადამიანის დასაქმებას აპირებდნენ წინასწარ დაიწყეს რამდენიმე ერთ წელიწად დაახლოებით ადრე მომზადება იმ ადამიანების რომ ხო ქარხანა რო გაიხსნებოდა უკვე ადამიანები შესულიყვნენ და კომპეტენციები ქონოდათ ხო მაგრამ ყველა ბიზნესი ამას ვერ აკეთებს და არ აკეთებს იმიტომ რომ რაღაც ფულს უკავშირდება რაღაც დროს ენერგიას ასე შემდეგ და ჩვენ თუ წინასწარ გვეყოლება უფრო მეტი ადამიანი მომზადებული ის ბიზნესიც უფრო თამამად შემოვა გარეთ ასე რომ მ ძალიან კომპლექსურია ხო ერთი წუთით და ორი წუთით ამ საკითხს ესე ვერ დავფარავთ მაგრამ აა ხო ნამდვილად გვაქვს რესურსი საქართველოს ხო სწორი რეფორმების გატარებით და აი ამ არსებული რეალობის სწორად გამოყენებით და პრაგმატული ნაბიჯებით როგორც დღეს არ იმდა პოლიტიკაში გადავიჭრე მაგრამ მგონია რომ ძალიან პრაგმატულ ნაბიჯებს დგამს ხელისუფლება დღევანდელობით რომ ზედმეტად ესე ვთქვა ინტრიგებში არერევა და არ ცდილობს რაღაც ამ პოპულისტური ნაბიჯების გადადგმას და რაღაც ზიანის მიყენებას პირდაპირ თუ იბიგზით ამ კუთხით საქართველოს ის პოლიტიკა თუ შენარჩუნებული იქნა პლუს რეფორმები კიდევ უფრო მეტად ახალისებული თუ იქნა დარწმუნებული ვარ საქართველოს ძალიან კარგი პერსპექტივები უჩანს როგორც სამუშაო ადგილების კუთხით ასევე ხელფასების ზრდის კუთხით და ყოლა იმ ფინანსური ეკონომიკური თვალსაჩინოც რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი ცხოვრების სტანდარტის ამაღლებისთვის გასაგებია მადლობა და აა თქვენ მინდა აღნიშნოთ და გამოვხმაურო რომ დიახ პროფესიული სასწავლებლების ღირებულება კიდევ უფრო მოკვეთრი ხდება და ჩვენ შეიძლება იმედი მაქვს გამოведით იმ მდგომარეობებიდან, როდესაც 3-4 ფაკულტეტი იყო მოთხოვნად, რაღაც ჟურნალისტიკა, იურიდიული და რაღაც სამედიცინო, ხო? და ახლა გაიზარდა ეს და შეიძლება თუ ყველაფერი ისე განვითარდა, როგორც კსურს და ახლა ვუყურებთ, ისეთი პროფესიის მოთხოვნილება წამოიჭრას, რომელ რომელიც საერთოდ არც აქცევდით და შეიძლება ფაკულტეტის კი ნაკლები იყოს, ასე ვთქვათ, ხო? იმდენად ცვალებადია ეს ყველაფერი და დიახ, სტორია არის, აი ეს მომენტიც რომ უმაღლეს მასასასწავლებლ במסជាkawshiros მომვალი და ქმების სივრცეებთან სტუდენტები ალბათ ეს არის კიდევ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი როლი რომ სადაც კერძო სექტორსა სახელმწიფოსა მეティア გასაკეთებელი რომ მოერგოს ბიზნესის მოთხოვნებს და არა თვითონ შესთავაზოს უბრალოდ ფაკულტეტები და გაуვშეს რაღაც პროფესიის ადამიანებს რომლებიც იქ თურმე აღარ ჭირდებათ და მე რე არ დაიწყო კიდე გამსადებად როის კარკვა. კონკრეტ ეს სინქრონიზაცია ერთ-ერთი აქტუალური თემა გახდება. ალბათ დიდი მადლობა სტუმრობისთვის რადიო ინსტუდიაში ჩვენ ბატონ ვახტანგ ჯარაიას გრიგოლ რობაკიძის სახელობის უნივერსიტეტის ბიზნესის მარტის სკოლის დეკანს მას მიწვდობდით ჩვენი დიალოგია იწერთება რადიო მეტის ფეისბუქ გვერდზე ახლა სპორტის სიახლეები შემდეგ საინფორმაციო გამოშვება და ისევ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში დროებით დილის აქტუალური თემა ეს არის დილის არხი